ძალიან საინტერესო არის უკვე გადასვლა დედამიწისა და დედამიწისეულ და ცის სფეროსეულ კოორდინატებს შორის, მაგრამ შესაბამისად ამისა ჩვენ უნდა დავაკვირდეთ რა არის დედამიწის პოლუსები და რა არის საფაროს პოლუსი. Საქმე რაში არის? აი თვითონ განმარტების თანახმად ჩვენ რასაც ვხედავთ დედამიწის დედამიწა როდესაც ვიცით რომ დედამიწა ბრუნავს საკუთარი ღერძის გარშემო და ამ ბრუნვის ღერძის მახლობული სიტყვე რაც შემოიწერება დედამიწის ზედაპირზე ეს არის ეკვატორი, ეკვატორის წრე, ხოლო თვითონ მთელი სიტყვე ყველა არის ეკვატორის ყველა. თვითონ განედი ჩვენ უკვე ნახეთ რომ ეს არის კუთხე ეკვატორიდან დამკვირვებლამდე, აი ორ დამკვირვებელი აქვს, ჯერ ზედა ნახას ნუ მიაქცევ ყურა ხედას აი ფასებსაც არის გავლებული. დგას დამკვირვებელი აქვს და მისი განედი არის ფი. ჩვენ მაშინვე შეგვიძლია დამკვირვებლის თვალზე გავატაროთ ჩვეული მიმართულება. ალბათ ჩვენ კიდე შეგიძლიათ მაშინვე კითხვა დასვათ, კი, მაგრამ ჩვეული მიმართულებას ატარებ და ამ დროს წინაპირში გეოცენტრული განედი გიხატია ნახასზე. საქმეში არის პირველ მიახლოებაში ისინი ერთმანეთის ტოლია და იმის გამო რომ დედამიწის რადიუსი შეუდარებლად უფრო პატარა არის აპარო ზომებზე, ამიტომ დედამიწის რადიუსის ასე ვთქვათ განსხვავება ან მისი სიდიდე შეგვიძლია უგულებელ ყოთ და დედამიწა წარმოიდგინოთ როგორც მატერიალური წერტილი. ამიტომ ამ შემთხვევაში გეოცენტრული განედიც და ასტრონომიული განედიც უკვე შეგვიძლია დაждდება ერთმანეთზე მათი აი ტედან ომდე შემეერთებელი ციფრ ზუსტად ჩვეულ მიმართულებაზე დაждდება და ის მცირე განსხვავებული კუთხეც უკვე მათ შორის აღარ იქნება. ამიტომ ბუნებრივია რომ ეს ჩვეული მიმართულება ანუ მიმართულება ზენიტზე ჩვენ დავაფიქსირეთ რაღაც იმის დაკიდებით და ის დაკიდება ჩავთვალოთ რომ დედამიწის ცენტრზე გაივლის თუ კი გავაგრძელებთ სიღრმისაკენ. ასევე ჩვენ შეგვიძლია მის მართულად გავატაროთ ეგრეთ წოდებული ჰორიზონტის სიფრთხე. სამხრეთის აქვს ჩრდილოეთის მიმართულება. ჩრდილოეთისა იმის გამო, რომ აი წერტილიდან ჩრდილოეთ მხარეს აქვს ჩრდილოეთ პოლუსის მხარეს, ერთი მხარე, მეორე კი სამხრეთის მხარეს. აი ჩვენ გვაქვს ესეთი მომზადებული ეს ვთქვათ მართკუთხა სისტემა, რომელშიც ო წერტილიდან შეგვიძლია პარალელური გადატანით გადავიტანოთ პოლუსების მიმართულება და დავსვათ აი ო წერტილს. და მისი გატარებით მივიღებთ რაღაცა დიდ პ-ს. დიდი პ ძალიან კარგი მიახლოებით არის სამყაროს პოლუსი. ანუ ეს არის ადგილი, რომლის გარშემოც გვეჩვენება, რომ დღეღამური ბრუნვის დროს ყველა ვარსკვლავი გარემოიქცევა, ზუსტად მის გარშემო ტრიალებს. საქმეში ისევ დედამიწის პატარა რადიუსის გამო, მცირე რადიუსის გამო, ჩვენ შეგვიძლია უგულებელყოთ ეს განსხვავება მათ შორის და ჩავთვალოთ ესენი ერთად არიან. წარმოიდგინეთ, სამყაროს ზომა შეუდარებლად დიდი არის ამ ნახატთან შედარებით, ეს თქვენასაც ხედავთ ამ სულ ამოდენიმე სანტიმეტრ დაშორებას, იქ სინამდვილეში აღმოჩნდება, რომ პატარა არის, მატერიალური წერტილია, სინამდვილეში შეერთდება, ორივე წრე ერთმანეთზე დაждდება და შესაბამისად ასტრონომიული მოვლენების ანალიზისას ჩვენ უკვე სამყაროს პოლუსი გვაქვს იგივე, რაც დედამიწის პოლუსი, ან დედამიწის პოლუსი ხედავთ სამყაროს პოლუსის სახით. ანუ დედამიწის ნამდვილი ბრუნვა საკუთარი ღერძის გარშემო შემოტრიალებული მიმართულებით აღიწერება სარკულად მოტრიალებული აღიწერება რაღაცა წარმოსახვითი პოლუსის მიმართ. უკვე პოლარული ვარსკვლავი სხვადას გაგიგია, პოლარული ვარსკვლავი ძალიან ახლოს ეპყრობება MPZ-ებთან და თითქმის ვერტიკალურ შენიშნად როგორ ბრუნავს აი წარმოსახვითი სამყაროს ღერძის გარშემო. ანუ ეკვატორული მაჩვენებლები, პოლუსები და ეკვატორი სინამდვილეში წარმოადგენს დედამიწისეულ ეფექტს. რომ დედამიწა დახრილია სამყაროში ზის მიმართ, ზის სიტყვის მიმართ კონკრეტული 23 გრადუსის და 6 მინუტით და ასევე იმით, რომ ის ბრუნავს საკუთარი ღერძის გარშემო და მის შესაბამისად რაღაცა წარმოსახვითი ღერძის გარშემო ჩვენ ვხედავთ უკვე სამყაროს ბრუნვას. ამიტომ პარალელური არის OP სხივი და PNS მონაკვეთი. ნუ წფეები ჩავთვალოთ, ეს წფეები ერთმანეთის პარალელური. შესაბამისად შეხედეთ კუთხე ფი გვაქვს ჩვენ აი სამკუთხედი. სამკუთხედი არა, აი ესე კუთხე ტედან გამომავალი ფუზე და მიმართულებით. ამ დროს აქ გვაქვს ისი მართობი და მეორე შემდგომ პარალელური წფე. წარმოიდგინეთ შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია უკვე ფი კუთხე იპოვოთ რომელი მათგანი აქ. აი წამოვედით თქვა აქედან. თუ ვინაც გამოვატაროთ ეს
bolumde, arătă problema să ați anumit gens, es putreic ne potmuz de articolă, tu s-a văzut mehla isari nidevs, poloze de putreic ne baia matgila soma se vodu, s-a potmuz de ați minus fi. Și să vă amintiți, potmuz de ați minus fi, ne boda z o p, da, fi, upreic ne va, și să vă amintiți, avem și în ofazul de putre. Am uitat, mapi manipulație, pe așa ghizuiat, dar ați multe, nu mi-e liberat, s-a mort, arghi, surat. Amitom, ce-am făcut, rom, tașoreba, polusa, saparos polusa, da, am curiozit, ciudat, certul, șoris, ali, ghibe, caneti, adghilis, caneti, domnul în copeba, am curiozit. Am făcut o istorie, moțemul lui Gort, cis peros, gegmini, cis meridiani, sipres. Sakmai da shiari, sis meridiani sitkhla, tu gavatarebt adgilobrev meridianis mimakha sitkhs, da mazze davagegvilebt, rasats khedat ai natobebi ari M1, M2, M3, da ganxibuli esetebi etkva tsrilshi ro shekhedot, natobi sheileba igos ekvatoridan zenlandera ke zen zentamde zenti shemde polusamde, polusidan kvemot ise kvemotam mimartulebit horizontamde. Ești de aici, am să-ți faci orizontul schaziari, folo cu cuștre chiar de ecuatorul schazi. Ma, ce naha n-ar da guiuli am să-ți faci orizontul de ecuatorul de coordonate, de amicam, am dacă e bine de cine a spus una, sunt ca mihod de sota tulie, cum ți-a, se intinde în tașore de birou în afară. Aia m-a adgil și ne bismele din natul de zeintul de tașore, ba zeintul de care nu știu, tot că am odis, adgil, ganedis, ol. Tu ești la tobi ikneba zentidan polusamde mashin zentul manzili gamodis 90 daklebuli shi anu gachnia ra mimakuleba uchidas mas polo meore natsili es 90 minus 2 meore ikneb 9 fi de jamshi es 90 gradusi ashkana shesabamisat meore natsili as darcheba tvat ekvatorsa da saftat zentul shoris is ikneb 90 minus 2 ekta pre amaz advilat kheda talba polo pesak meti kutkhebi ara analiz fi analiz 90 minus 2 amtom ეს ნახაზი მე მოცემული მაქვს იმისთვის, რომ როგორც ის კი შემდეგში ემოციონები დაგჭირდება თქვენ, ამას დახედავთ და მარტივად განსაზღვრავთ კუთხეების სიდიდეს. მე თქვენ გითხარით, რომ არა პირდაპირ ამ ემოციონიდან გამომდინარე დღევანდელიდან, არამედ საერთოდ იმისთვის უფრო უკეთესად დავინახოთ რა მდგომარეობა გვაქვს და საერთოდ რანაირად ბრუნავს და ის მიმართ არის და ჩამოდის რატობები, ამიტომ გამიხედოთ ნახოთ დღეღამური მოძრაობა ჩვეულებრივი საშუალო განედისათვის, ან თბილისის მიახლოებით თბილისისათვის. Nu, așa, să știu, da, chiar dacă toate arebuli, așa, la tobi, toate ai, hedat, nu pe nici tot, gane, dic, nebuda, edan, enan, de da, chiar dacă. Da, și să v-am isat, e scane, de asta, ați vorba să gradu sienia, ce am făcut, nu ce am făcut. La principul iară, ce am făcut, ce am făcut, ce am făcut. Vedamica Bruno Satis istris satinardogu mimartulebit sakukaleferdis gashemo tsqadia mas moechveneba udravi samparo ro Brunos pirikit satinardogu mimartulebit tu zemodan davkhedot samparos polisia tu davkhedot satis istris mimartulebit khedat es isebi ak moçemuli tsarmoidginet rom arsebobs eli natobi arsebobs am natobi ku kustrekhi aris ekvatoris sipran ekvatoris analeglis moxteba tsqadia polisis martobula pidits valze kho Am văzut să arăt că de ce faună trebuie să spunem, mati tregamuri paralele de rețea de bun paralele pe care le folosim. Nu trebuie mult riscat mai înainte să facem proiecte unde câte gada dismere, își au trebuie să facem modul de orem chais. Ac în es sipte, că mă tot ce am văzut de aici trebuie să facem, mai este orizontul sipte. Și n-am văzut și mi se zemă trasari, n-am văzut vreun headaps, cum n-am tot mai înainte să facem, tot pe imas vreun headaps. Amitom, e super, ce am găsit lui Gork, țina se mesin, pentru Gork trebuie să scoală pe el, am tavari, ideea e mai și are și un zomieri, canezem scoare, dar cu reblisa, tu sunt în zgane de sachi și trebuie activat, dar cu reblisa, tu sunt zogi, natobiaris, umbrăvleșoma, natobiaris, am o scoadă de ceasul la dimineața, am ceas. Magram, tu, izini, polul ăsta, nahlo, să aduci ten, Cașinii se suculopis ce au suelebi, suelebi scades, magram samfet scades, se numește suculopis am avut suelebi. Anu a cazat, a cazat martele pe teren, mi-am isat o șansă asta. Magram dar voi gine, tot pe nimic pe bitara, zombie zat ca și aramet, nimic pe bitara ecuator. Ecuator zi, hop, nici în fel, și cum ar fi, oala pe de brunos,
polusi întreba pe polusi bismi mimartul pe întreba chilot sampatis mimartul pe. Amitom când treia mizgandu bășo șeges nu sunt scădată, zi am moace de tramo vidare sunt concretul aila ne bismi de bascale am odis, nici nu ce abia mere trezdarta nici se va modi. Am tormeti saati mat hedat, tormeti saati mat ve hedat. Nu bune brivie, dați oare, creziți, ce hoviți, tu, ganedi pida pe chance, esa de enșor, san polus sa da, cildoti se este șor, spuhit. Ce s-a vamisat, tu ganedi nulie, se ghisi ne tu ancem trăvi, po? Amitom brunuați, nu pe vițit. Gada vite ce îndec s-a prepus, se da, avedit, holani polus. Polus tu avedit, mașin, fii gafta otmus da arti, da, scadia 90 gradus iari, ecuie ecuatorul da, polușorul și când bota scadia, magram zentușorul. Zentușorul manzili, am șoptat pe am zis, sapto haroge, formalul de targa lui Ilia, cumsa, doga de tușie, dacă te bulu, bă, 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 Credaș, rom, trei amis gând mai lungi, mas, trei gâșe mai multe, ba, coala, naturi, nu mesteți credaș, da. Nu mesteți mas, am putut să ne xuli arca, să arbez da, în acel trei amis gând mai lungi, să așteptăm, nu, zin, sucola, pe ore nașeva, nimic, ok, ba, horizont scrimat. Amitom, rom, deșert, polusem, opțiunea cu două belișe, este ba, coala, rom, ames, iz, trei amis gând mai lungi, tuki, motivele de lich, nu, scade, credaș, rogor, gâșe mai multe, bine, gâșe, mas, coala, petit, cum, si, sali, san, paros, centrul. Amitom, es oala pe argi ikne boda, ordinate pe sertu ta se izle boda, ats saparus ordinate pe ikne boda la paraki, da ats didamici se urgo ordinate pe izle baze ar ikne boda la paraki, polusebi rom et argi la sirus. Mare polusebi mudmivat, ircevian, mudmivat, izclebian. Zogade posidan, pratis, snobiliariu, arsebops, ordinate sulebis, sfadaskoa, სახეობები, მათ შორის პრეცესია, მუტაცია, არ კიდევ სხვა ტიპის მცირე თუ ხანგრძლივადიანი ზემოქმედებები, ცვლილებები და პრეცესიის მიზეზით ხდებოდა ყველაფრის მოტრიალება 26000 წლის განმავლობაში. Ძალიან საინტერესო მომენტი არის, ხო? Ამავე დროს მუტაციის გამო ხდებოდა აი მოტრიალების დროს არა გლუვი ტრაექტორიის ცვლა, ფაქტორისების არამედ მათი რაღაც ზიგზაგი ისეული, ზიგზიგი ისეული გარემოხცევა ბრუნვა კონკრეტული უძრავი ვარსკვლავების მიმართ, უძრავს რა თქმა უნდა ფორმალურად ხმარობ. Და უნდა გავითვალისწინოთ ჩვენ ამ შემთხვევაში ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, რომ არსებობს ეს ყველაფერი გაპირობებული არის დედამიწის არათანაბარი მოძრაობით საკუთარი ღერძისა და მზის გარშემო. Ანუ ის არათანაბრობები და ის შეშფოთებები, რასაც განიცდის დედამიწა, აისახება დედამიწის პოლუსებზე ყველაზე. Ეს ყველა სხვადასხვა პერიოდიანი არსებობს, 435-იანი პერიოდი არსებობს, ხანგრძლივადიანი პერიოდები არსებობს, აი ეს როგორც გითხარით, მრავალწლიანი პერიოდები, ვარიაციები. Da, când am fost atasliani, se asedus, dar s-a interesat să urmăze atasliani în perioadă, se pentru de vreme la poliții ciclit, în momentul să se vede, treaba este ca vidan, ahal procese, tot pe dame ce se. Este zic-zigi, omul și sunt odnavi ca să evați schiți, hapie, ți vis că la coordonați de dame ce se da piese. Ce am lecția și am avut parglebit, omul se vis, sulebebis, suratebit. Ai polus tam odzrovo, ba, secunde și gamma fatului, mai hedat, x, t, y, genele bismei mat, da, da, mi se tiare, orieta se tlidan, tlisatis, no ce mulia, polus tam odzrovo, ba, rogori midis, ragața, ragați zgarșe, mă rogor prijale, da, rogori gri hedat. Arc secunde, mă mi-o dat, mi-a te de arc secunde, da, hlovit, sam met subris, ak, tata nimi arc secunde și nici nu le vei, ce gizdet, gada, eu, panut, ca mi-a te de pșe zustat, no ce mulia. Ce s-a mai mișcat? Odată s-a scut mi-a tezi, la parcă s-a scut mi-a tezi să-și iei nebunul la parcă. Ai centru idan, ha, da, acolo, tu gada tu alot. Ce puteți nebia de fapt, combinire cu sura zăgit, fapt, am de nimetrit, un națul obs, polusit, fapt, mogle perioade, ani, mă zrau de stos magra, nu pentru slovașan, cu ești zalien, mișcă domani, nică nebaru, ma ca tan, aris, epoche, bine, am o semuli, o să-i dan modul, rogul, cu ele, de sadiho, e rogul gavida, ar arăta na baris, roi, o să și ușcă tebe, nică nebaru, zusta, pe tnai, respirale, o rogul, ca să-l rog, am o să-l zic, de șef, nu știu, bis, are și acum, când e hedat pe viață, zar mazas, ca hebus, la fel prost, orienta să-l am de, zar mazas, pe viață, nu se. Și am domni, ce-am spus, mișcă domani, ai pro adamianuri, să-l spun, că s-ar fi orientat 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 să-l spun, că s-ar fi orient
ისევ მოცემულია მილიარდ სეკუნდებში მონაცემები და ცენტრისმერად გადახრაობა ხდება 2005 წელი უნდა ვიყოთ უბრალოდ და მე ის როგორ წამოვიდა და სხვა გადაინაცვლა 2007-ში აი ხუთი აგენტიდან დაწყებული წამოვიდა ექსისკენ მოვიდა მე შვიცე და ნუ აი შეგაც გაფართოება დაიწყო თითქოს გაგანიერება მაგრამ რაღაც ის შემდეგ ის ისევ ვიწრო ზოგადად წამოვა მოკლედ რომ ისე სადია შეიძლება მიქსტეგრე გენერება დაშლა ლამაზად დავთვალიეროთ, მაგრამ ხანგრძლივადია ის პირველი სურათი ცხადი უკეთესია. თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხას ავაყიროთ სურათი ან X-ის ხედან შევხედოთ, ამ ხელ ამპლიტუდებით ხდება ცვლილება ან Y-ის ხედან, აი, მაგალითები მოცემული. რაღაცა თქვენ შეგიძლიათ შეხედოთ S არის პოლუსის კოორდინატების X კოორდინატის ცვლილება, ან ამპლიტუდები მოცემული ისევ მილიარდ სეკუნდებში, ან შეგიძლიათ მეტრებში გადაიყვანოთ, ხო? ეს კეთება საშინაო დავალებად დათვალეთ და მეხარეთ რა მაქსიმალური გადახრა რამდენი მეტრით შეუძლის გავიდეს საშუალო მდებარეობიდან. და დაწმუნდები თუ Y-ის მიმართაც ასეთივე საკმაოდ დიდი გადახრებია, უფრო არ დაგავიწყოთ ყველაფერი მოცემულია მილი არ სეკუნდებში. ამ ყველაფრის გათვალისწინები ცხადია, რომ ძალიან ბევრი ზიგზიგი წვრილმანი ასე ვთქვათ ასეთი წვრილმანი შეშფოთებები არსებობს და კოორდინატები მუდმივად იცვლება. თქვენ ყველანი მიჩვეული ხართ ალბათ დაკვირვების გარეშე გამოხატოთ პირდაპირ თქვენი ასე ვთქვათ პირდაპირ გაზომოთ საკუთარი კოორდინატები თუნდაც GPS-ების საშუალებით, ხო? აი იქაც თქვენ აღმოაჩენთ, რომ პასუხი არასოდეს არ არის ერთი იგივე, ისინი მუდმივად იცვლება და სხვადასხვა მნიშვნელობას იღებს. თქვენ რაღაც დროის შემდეგ რომ ნახოთ პრინციპულად განსხვავებული მნიშვნელობაც შეიძლება იყოს, თუმცა ეს პრინციპულად განსხვავებული გამოისახება ვთქვათ მინუტებშიც, არც კი სეკუნდების განსხვავებებია, მაგრამ ასტრონომისთვის ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ამ ყველაფერს ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ეს დიდი მნიშვნელობა ყველაფერს კოორდინატების ცვლილებაზე და აი პრინციპული წინააღმდეგობები თუ პრინციპული პრობლემები მეტნაკლებად მოვახერხეთ და გადმოვეცით ლექციის მოკლე კურსში. თავარი იდეა რა შეიძლება თქვენ არ შეგაცხინეთ თავი, უკვე რამდენი მასალის თავიდან შეხსენები ყველაფრისა, მხოლოდ რას მნიშვნელოვნად მიიჩნიე, ის მოგიტანეთ ახლა. ამით შეგვიძლია ჩავთვალოთ, რომ პირველი ლექცია დამთავრებულია. დიდი მადლობა ყურადღებისათვის და გისურვებთ წარმატებას.